თუ აქამდე სოციალურ ქსელში ტელეპროდიუსერი ნოე სულობერიძისა და მოდელ ჟანეთ ქერდიყოშვილის მხოლოდ ხელის თხოვნის ამსახველი ფოტოები ვიხილეთ, ახლა კადრები მათი ქორწილის ცერემონიალიდან გავრცელდა. ჟანეთმა ქორწილისთვის სამი კაბა შეარჩია, ტაძარსა და რესტორანში კი თავის სხვადასხვა კაბით მოიწონა. აღსანიშნავია, რომ ამ დღემდე ჟანეთმა წინა საქორწილო წვეულება მოაწყო, სადაც ყველასთვის ნაცნობი სახეებიც იმყოფებოდნენ, მათ შორის ანა ვერგალსკაია და ანინდა ბუტრი. მაშინ, როდესაც ჟანეტი წინა საქორწილო წვეულებაზე ერთობოდა, ნოე სულაბერიძე მეგობრებთან ერთად ერთ-ერთ ქართულ რესტორანს სტუმრობდა. აქვე გეტყვით, რომ მის საქართველო 2011-ის მეგობრების ჩაცმულობაზე რამდენიმე ქართულმა ბრენდმა იზრუნა. მათ სადა და ერთი სტილის კაბები მოირგეს. თავად პატარძალმა კი არჩევანი თეთრ და მინიმალისტურ სტილზე შეაჩერა. ვერა ივანიშვილის და ნანუკა გუდავაძის წყვილი სასიამოვნო სიახლის მოლოდინში არიან. როგორც ჩანს, წყვილი მალე ვაჟის მშობლები გახდებიან. მიუხედავად იმისა, რომ ნანუკა გუდავაძე სოციალურ ქსელში აქტიურობით არ გამოირჩევა, ამჯერად ფოტოები მისი მეგობრის ანი შელიას დაბადების დღიდან გავრცელდა. ვერას მეუღლე მეგობრის დაბადების დღეზე თბილისის ერთ-ერთ ბარში იმყოფებოდა. მას მწვანე ფერი სამოსი ეცვა და უკვე მუცელი შესამჩნევად ეტყობა. მეგობრების მიერ გადაღებული ფოტო ყოფილმა ფოტომოდელმა ინსტაგრამის პირად გვერდზე ეს განათავსა. საბერძნეთში მცხოვრები ცნობილი ქართველი მომღერალი თამთა გოდუაძე LGBT პირებს მხარდაჭერას უცხადებს. ამის შესახებ ერთ-ერთი Facebook გვერდი წერს, რომელიც თამთა გოდუაძის მხარდასაჭერ პოსტებს ევროვიზიის მიმდინარეობისას აქტიურად ავრცელებდა. თამთა მიწვეულია ათენს Pride 2019-ზე, სადაც LGBT თემის წარმომადგენლებისთვის და მხარდამჭერებისთვის შეასრულებს საევროვიზიო სიმღერას Replay. წერია გვერდზე.